Zinaramdek samkhedro agresiis shemtkhovashi musalodneli sanktsiebis shesakheb kidev ertkhol aptkhilebs Euronews-tan intervyushi Ursula von der Leyen-i atskhadebs rom Ukrainis zinaramdek agresiis gankhortsielebis shemtkhovashi Rusets katsris shedegebi emukhreba. We should never give up. To work on diplomacy. Arasodes ar unda sheutskutot mushaoba diplomatiaze, magram chven zalien kapiot vatskhadebt rom Rusetis mkhridan Ukrainis tsinaamdeg shemdgom samkhedro agresias Rusetisatvis mkatsri shedegebi da mzime sapasuri mokhveba. Evrokavshirma muamzeda sanktsiebis mqari da qovlis momtsveli paketi Moskovisatvis. Im shemtkhovistvis tu qvelaze uaresi tsenari gankhortsieldeba. Jerjerobit es ekheba ekonomikur da finansur sektors. Robust and very comprehensive package of sanctions. Eurokomisiis prezidentis tkmit, sanktsiebis shezgudavs Rusetis tsudomas, Eurokavshiris finansur bazrebze, mnishnolovan produktsiasa da teknologiaze, romelits mas sjirdeba da romlis mitsodeba da chanatsvleba iolad arxdeba. Limit the access of Russia to the financial markets of the European Union. Როგორც ვიცით, რუსეთის ეკონომიკა ძირითადად ორიენტირებულია წიაღისეული საწვავის ექსპორტზე. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთისათვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ამ საქონელსა და კაპიტალზე წვდომას და ამიტომ დეესკალაცია რუსეთის ინტერესებში უნდა იყოს. Eurokomisiis prezidentis tkmit, Rusetis saketkhtan dakavshirebit Eurokavshiris kveqnebs shoris ertianoba da ertmanetstan mudmiv kontaktshi arian. Dghesve NATO-s generalurma mdivanma Rusets deeskalatsiisken mouzoda Jens Stoltenbergma MCNBC-s etershi ganatskhada rom qvela suverenul kveqanas aks upleba aichios sakutari gza, mat shoris is surs tu ara NATO-s tsevri gaxdes da NATO pativs tsems am suverenul tavisupal gadatsqotilebebs. Stoltenbergi amit gamo ეხმაურა რუსეთ-ჩინეთის ერთობლივ განცხადებას, სადაც აღნიშნულია, რომ მხარეები ნატოს შემდგომ გაფართოებას ეწინააღმდეგებიან. Მოძრაობა სირცხვილიან პრემიერ ღარიბაშვილს კიევის მიმართულებით ავიაბილეთი უყიდა და სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა ქუთაისი კიევის რეისის ბილეთს. Თან ტექსტი ახლავს, რომელშიც ნათქვამია, რომ სირცხვილიას აზრით ღარიბაშვილი უკრაინაში წასვლისგან თავს მთავრობის ხარჯების, შემცირების და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო იკავებს. ამიტომ ბილეთის ხარჯს საკუთარ თავზე იღებს. გამგზავრების თარიღად კი 10 თებერვალი შეარჩია, რომ კოვიდ ინფიცირებულმა პრემიერმა გამოჯანმრთელება მოასწროს. არასამთავრობო ორგანიზაციამ პრემიერს ბილეთის ელექტრონული ვერსია ელექტრონული ფოსტით გაუგზავნა და კოვიდ რეგულაციების პირობებში მგზავრობის წესებიც განუმარტა. შეგახსენებთ, რომ რუსეთ-უკრაინის კრიზისის დაწყების შემდეგ საქართველოს პრემიერ-მინისტრს ამ საკითხზე საკუთარი პოზიცია არ გამოუხატავს და არც პარტნიორ ქვეყანაში ჩასულა. ერთ თვის განმავლობაში ჩვენ ფაქტობრივად ნახეთ მხოლოდ ზალკანიანის ტვიტი, საკუთარი ინსტაგრამ, საკუთარი ტვიტერის გვერდზე და ვნახეთ რეზოლუცია პარლამენტის მიღებული, სადაც რუსეთი არ არის ნახსენები როგორც აგრესორი სახელმწიფო. აქედან გამომდინარე ვთქვით, რომ ჩვენი ვალდებულებაა ამ ქვეყნის მოქალაქეების, რომ გავაკეთოთ ის, რაც არ აკეთებს ჩვენი ხელისუფლება. ანუ ბრძოლაში თავისუფლებისთვის ქართველი და უკრაინელი ხალხი არიან ერთნი, რადგან ჩვენ გვაქვს საერთო გასაჭირი. Kabuletში სამხედრო მოსამსახურე საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან მოშორებით გარდაცვლილი იპოვეს. ინფორმაციას აჭარის ტელევიზია აავრცელებს. 32 წლისკაცი ქუთაისის სამხედრო ნაწილში მსახურობდა და გათავისუფლების შესახებ განცხადება დაღუპამდე ორი დღით ადრე დაწერა. ოჯახში საეჭო ვითარებაზე საუბრობენ და პოლიციის განითხოვენ. ამოიღონ სათვალთვალო კამერების ჩანაწერები, რათა დადგინდეს, ვისთან ერთად გადაკვეთა საზღვარი ან რა მიზნით იმყოფებოდა სხვა ქვეყანაში. საგამოძიებო უწყებამ უკვე გამოიკითხა ნათესავები. მომხდარზე დაწყებულია გამოძიება. Ეგ არ გავაგრძელებ ამ პროცესში მონაწილეობის მიღებას, თქვენ რა თქვით ის მიიღეთ, ჩვენ გავდივართ ამ დარბაზიდან და გავუმარჯოს საუსუფარ საქართველოს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს, პარლამენტარ დავით კირკიტაძეს რუსთავის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოცხადებული გადაწყვეტილება მისთვის 5000 ლარიანი გირაოს შეფარდების შესახებ პირადად არ მოუსმენია. მან სხდომა პროტესტის ნიშნად მანამდე დატოვა. დღევანდელ სხდომაზე, სადაც დავით კირკიტაძისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე მსჯელობდნენ, პროკურატურა მისთვის 10000 ლარიანი გირაოს გამოყენებას ითხოვდა, დაცვის მხარე კი მისი აღკვეთის ღონისძიების გარეშე დატოვებას. რუსთავის რაიონული პროკურატურის პროკურორის კატია გოგრიჭიანის შუამდგომლობა დაკმაყოფილდეს ნაწილობრივ. ბრალდებულ დავით კირკიტაძე სახვითის ღონისძიების სახით შეეფარდოს გირაო 5000 ლარის ოდენობით. გირაო შეტანის ვადად განისაზღვროს 20 დღე.
Procuraturam Kirkitadze zbrali Rustavshi 2021 წლის 28 ოქტომბერს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისთან მომხდარი დაპირისპირების საქმეზე წარუდგინა წარდგენილი მუხლი გულისხმობს სხვა გვარძალადობას, რამაც დაზარალებულის ფიზიკური ტკივილი გამოიწვია. Ამ მუხლით ჯგუფური ძალადობა ისჯება ჯარიმიდან საზოგადოებისათვის სასარგებლო შრომით ან და თავისუფლების აღკვეთით ორ წლამდე ვადით. Პოლიციაში ზარის განხორციელება უშუალოდ არნიშნავს იმას, რომ კონკრეტულ პირს არ ჩაუდენია დანაშაული. Მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე, როგორც აღნიშნეთ, დასაბუთებული ვარაუდი სტანდარტით არსებობს, რომ კონკრეტულმა პირმა ჩაიდინა დანაშაული და აქედან გამომდინარე მოხდა მის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება. Კირკიტაძის ადვოკატი აცხადებს, რომ მას დანაშაული არ ჩაუდენია და მხოლოდ თავს იცავდა. ინციდენტი რუსთავში წინასაარჩევნო პერიოდში თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურის წინ მოხდა. ნაციონალური მოძრაობის შტაბთან ადამიანების ჯგუფი მივიდა, რასაც ჩხუბი მოყვა. ინციდენტის დროს დაშავდა 5 ადამიანი, 3 ნაციონალური მოძრაობის მომხრე, 2 კი ქართული ოცნების. ნათელია, რომ ხელისუფლება დავით კიკიტაძის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნას იყენებს როგორც პოლიტიკურ ინსტრუმენტს, რათა გაანეიტრალოს ოპოზიციის წარმომადგენელი. Da, amas ხატყობს ის ფაქტი, რომ დაიწყეს სისხლის სამართლებრივი დევნა მხოლოდ დღეს, ანუ რამოდენიმე დღის წინ, მხოლოდ მას შემდეგ, რაც რუსთავის საკრებულოში ოპოზიციის წევრი გახდა საკრებულოს თავმჯდომარე. Იქ იყვნენ წარმოდგენილი ბრძოლა წესების გარეშე ინსტრუქტორი, ბრძოლა წესების გარეშე მებრძოლი, ბრძოლა წესების გარეშე გუნდი, რომელიც ყავდა წარმოდგენილი ამ თქვენს ბალახაძეს. Da, Balakhadze aris Rustavshi kartuli otsneba. Vasil Balakhadze Rustavshi aris kartuli otsneba da kartul otsnebas. Da Balakhadzes gasa pasukhi Rustavis amurchevelma zustat am incidentidan erti kviris tavze da kartul otsneba mak. Kartul otsnebas a ganacheni gamoutana ხალხმა, რუსთაველმა ხალხმა. სასამართლო პროცესის მიმდინარეობისას შენობის გარეთ ნაციონალური მოძრაობის წევრები და მხარდამჭერები იყვნენ შეკრებილი. ისინი კირკიტაძის წინააღმდეგ დაწყებულ საქმეს პოლიტიკურ დევნად აფასებენ. მიიღეს დავალება, აი ვისგანაც მიიღეს დავალება, მინდა დაგარწმუნოთ, რომ მან პოლიტიკური მიზანშეწონილობები და გამომდინარე მიიღო ეს გადაწყვეტილება და ბუნებრივია აქაც არაფერი საერთო მართლაზრულებასთან არავის არ აქვს. ეს არის წინა წლის პოლიტიკური მოტივაციით აღზრული საქმე და დღევანდელია ეს სასამართლო პროცესიც გაგრძელება პოლიტიკური დევნის. სასამართლოს გადაწყვეტილებას დაცვის მხარე სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს დავით კირკიტაძის საქმეზე მომდევნო წინა სასამართლოს ხდომა 14 მარტს გაიმართება. საქართველოს მესამე პრეზიდენტის გათავისუფლების მოთხოვნით ეგრეთ წოდებული მუშათა სექტორის წარმომადგენლები უკვე მეექვსე დღეა მთავრობის კანცელარიასთან მშვიდობიან საპროტესტო აქციას მართავენ. ამასთან ერთად ისინი ითხოვენ, რომ მიხეილ სააკაშვილს ადეკვატური მკურნალობის საშუალება მიეცეს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ თუ მათი მოთხოვნები დროულად არ დაკმაყოფილდება, მთავრობა გაცილებით მასშტაბურ საპროტესტო ტალღას მიიღებს. დღეს აქციას ყოფილი პრეზიდენტის დედა გიული ალასანიაც შეუერთდა. მისი თქმით, სააკაშვილი ინფორმაციულ ვაკუუმში ხავთ, არ აქვს კომპიუტერი და მობილური, არ ეძლევა კატებთან კონფიდენციალური საუბრის შესაძლებლობა. ასევე გაურკვეველი მიზეზებით პატიმართან პირად ექიმს არ უშვებენ. ფაქტიურად ექიმი საერთოდ არც ერთხელ არ დაუშვეს. ძალიან შეზღუდულია ადვოკატების ეს კომუნიკაციაც რაღაც ისეთი კონფიდენციალურად საუბრის შესაძლებლობა არ აქვთ. Არც ტელეფონი, არც ლეპტოპი, ნუ არანაირი ინფორმაცია. ესე იგი ამ ადამიანს არ უნდა ჰქონდეს არანაირი ინფორმაცია, მიზანი ეს არის. რაღაც თავი არ უნდა ჰქონდეს ჯანმრთელობა. მივდივარ ძალიან ცუდი ფინალისტკენ, ძალიან ცუდად გამიტარდება ეს ყველაფერი. პროტესტის მიზანი, რა თქმა უნდა, მეექვსე დღეა უკვე უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს და ჩვენ ვითხოვთ ხელისუფლებისგან შეუშვან პირველ რიგში ექიმი, იმისთვის რომ გავიგოთ რა მდგომარეობა რეალურად. ასევე ჩვენ ხედავთ ქალბატონი ჯიშკარიანის განცხადებასაც, მან დაადასტურა რომ რეალურად არ მიმდინარეობს მასზე მკურნალობა და ეს კიდევ უფრო მეტად აჩენს იმედს, რაც ჩვენ გვქონდა, რომ რეალურად ხელისუფლება ცდილობს მიხეილ სააკაშვილი პოლიტიკურად გაანეიტრალოს. რის უფლებასაც ჩვენ არ მივცემთ მიშა სექტორის წარმომადგენლები. რასაც ჩვენ ვითხოვთ, ანუ ამდენი ხნის განმავლობაში, ეს არის პირადი ექიმის ვიზიტი. ანუ თალსახად არის, რომ ანუ მიხეილ სააკაშვილის მიმართ მიმდინარეობს წამება. ეს არის სწორედ წამება, მეტი არაფერი. სხვა ამას სახელს ვერ დავარქვევთ. თუ ყურა არ მიიღებს ხელისუფლება და ქართული ოცნება იმას, რასაც ჩვენ თხოვთ და მოვითხოვთ, სამომავლოდ ჩვენ აქ უკვე განვიხილავთ
კარვების გაშლას. მას შემდეგ რაც მიხეილ სააკაშვილი გორის სამედიცინო ჰოსპიტალიდან რუსთავის მე-12 პენიტენციურ დაწესებულებაში დააბრუნეს, მასთან პირადი ექიმი აღარ ყოფილა. ყოფილმა პრეზიდენტმა 4 თებერვალს გამართულ თავისივე სასამართლო პროცესზე კიდევ ერთხელ მოითხოვა, რომ მასთან პირადი ექიმი შეეშვა, თუმცა მისი მოთხოვნა ჯერჯერობით არ დაკმაყოფილებულა. Михаил Саакашвили ჯანმრთელობის მდგომარეობას უკრაინის რადაში სპეციალური ჯგუფი შეისწავლის. გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და საკითხს საკანონმდებლო ორგანოში 15 თებერვალს საპარლამენტო სესიაზე ოფიციალურად დააყენებენ. კიევში ქართულ ოპოზიციონერებსა და უკრაინელ დეპუტატებს შორის შეხვედრების მთავარი საკითხი სწორედ საქართველოს მესამე პრეზიდენტის პატიმრობასა და მის მიმართ განხორციელებულ არაადამიანურ მოპყრობას ეხებოდა. Михаил Саакашвили რუსთავის ციხეში კვლავ ექიმებისგან სრულ იზოლაციაში რჩება. Უკვე 5 კვირაზე მეტია ექს-პრეზიდენტის პირად ექიმს პაციენტი არ მოუნახულებია. Სრული ანომალია და აღვირახსნილობა, ასე აფასებენ ნაციონალურ მოძრაობაში მიხეილ სააკაშვილის ირგვლივ განვითარებულ პროცესებს. Ამბობენ, რომ მესამე პრეზიდენტის საქმე საერთაშორისო რეზონანს აუცილებლად შეიძენს და ქვეყნის იმიჯზე ეს ცუდად აისახება. აი ამ თვითონ პოლიტიკური დევნის დროსაც კი ეს არის სრული აღვირახსნილობა, როდესაც ადამიანს უპირველეს საჭიროებებს უზღუდავენ. Ჩვენ ვიცით, რომ მიხეილ სააკაშვილმა გაიარა ურთულესი პერიოდი შიმშილობის, ახლა მის ჯანმრთელობას ჭირდება რეაბილიტაცია და ამ დროს ექიმების შეზღუდვა აშკარავებს აი ნამდვილ დრაკონულ სახეს იმ ხელისუფლების, რომელიც ამას აკეთებს. Უნდა თუ არ უნდა ეს ხელისუფლებას მიხეილ სააკაშვილის საქმე აუცილებლად შეიძენს საბოლოო ჯამში საერთაშორისო რეზონანსს. ინტერნაციონალიზაცია ამ შემთხვევაში არის ძალიან დიდი პრობლემა ქართული სახელმწიფოსათვის, იმიტომ რომ აშკარავებს თუ როგორი არის ქართული სახელმწიფო და როგორ შეუძლია მოექცეს ის იმ ადამიანებს, რომლებიც არიან მისი პოლიტიკური მოწინააღმდეგეები. 23,124 ახალი შემთხვევა და 33 გარდაცვლილი. ქვეყანაში ინფიცირების სტატისტიკა კვლავ მაღალია, მხოლოდ თბილისში ბოლო 24 საათში 10,667 ადამიანი დაინფიცირდა. კოვიდის წინა ტალღებთან შედარებით ნელა, თუმცა მაინც იზრდება ჰოსპიტალიზირებულთა რაოდენობა. ამ დროისთვის სტაციონარული მეთვალყურეობის ქვეშ 5,840 კოვიდ ინფიცირებულია. Მაღალი რჩება ეგრეთ წოდებული დადებითობის მაჩვენებელი, ის ბოლო დღეებში 30%-ს უტოლდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველი 100 გატესტილი ადამიანიდან 30-ს კოვიდი უდასტურდება. ტესტირების ახალ რეჟიმზე გადადიან სკოლები. 400-ზე მეტ საჯარო და კერძო სკოლის თანამშრომლებს კოვიდ ტესტირებას სკოლის ექიმები ჩაუტარებენ. ექიმები დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლებმა გადაამზადეს. სკოლებში, სადაც ექიმები ჯერ არ გადამზადებულან, ტესტირების პროცესი კვლავ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით გრძელდება. ორჯერადად აცრილიან კოვიდ გადატანილი მასწავლებლები კორონავირუსზე ორ კვირაში ერთხელ PCR ტესტით მოწმდებიან. ერთჯერადად აცრილიან აუცრელი მასწავლებლები კი კვირაში ერთხელ სწრაფი ანტიგენ ტესტით. დღეს საქართველოში 2085 საჯარო და 217 კერძო სკოლიდან სრულად დისტანციურ სწავლებაზეა 662 სკოლა. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღონისძიება გახლავთ სწორედ მასწავლებელთა საყოველთაო ტესტირება. ამ ნაწილში გარდა ჯანდაცვის ცენტრებისა აქტიურად არის ჩართული ჩვენი სკოლის ექიმები. 400-ზე მეტი სკოლის ექიმი დატრენინგებული იქნა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მხრიდან და ისინი აქტიურად არიან ამ პროცესში ჩართულები. ექიმი გადამზადებული იქნა ჯანდაცვის სამინისტროს ეპიდემიოლოგიის სამსახურის მიერ, ისედაც მოქმედი ექიმი არის, ამიტომ ეს პროცესი ძალიან მარტივია მისთვის და ჩვენ კიდევ უფრო დიდ შანსს გვაძლევს, რომ თავი დაცულად ვიბრძოთ, მოსწავლეებს შევსავაზოთ უსაფრთხო სკოლა, მათ შეუძლიათ როგორც მოვიდნენ სკოლაში და პირისპირ სწავლის პროცესი განახორციელოთ, ასე დისტანციური სწავლის რეჟიმში მიიღოთ განათლება. ბოლო კვირის განმავლობაში საქართველოს მასშტაბით კორონავირუსი მასწავლებელთა 5.8%-ს და მოსწავლეების 2.1%-ს დაუდასტურდა. ამ დროისათვის აცრილია მასწავლებელთა და სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენელთა 73.6%. ახალი ტალღის მიუხედავად არ იზრდება ვაქცინაციის მსურველ
მსხვილთა რაოდენობა. Ბოლო 24 საათში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით 4224 პირი აიცრა. Სპეციალისტები მოსახლეობას კვლავ სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი ივანე ჩხაიძე რეალურდა მთავარ გამოსავლად ვაქცინაციის ბუსტერ დოზას მიიჩნევს. Უნიღბოთ ყოფნის 2-3 წუთით საკმარისია ომიკრონის შემთხვევაში ინფიცირებისთვის, ასე რომ სიფრთხილის ზომები ახლა უნდა იყოს გაათმაგებული და კიდევ ერთხელ უსვამთ ხაზს ვაქცინაციის მნიშვნელობას, განსაკუთრებით ბუსტერ დოზის მნიშვნელობას. გუშინ გამოქვეყნებული მერვე ანგარიში დაავადებათა კონტროლის და საზოგადოების ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის კაფიოთ მიუთითებს, რომ ბუსტერ დოზა ახლა არის რეალური, ეფექტური და ალბათ ერთადერთი შესაძლებლობა თავი დაიცვათ ინფიცირებისაგან, მძიმე შემთხვევებისაგან. ვირუსის მასობრივი გავრცელების გამო COVID ტესტირების განყოფილებებთან რიგები არ წყდება, თუმცა დელტა შტამისგან განსხვავებით დადასტურებული შემთხვევების უმეტესობა ოჯახის ექიმების დახმარებით დისტანციური მკურნალობით იმართება. იანვრიდან საქართველოში დომინანტი ვარიანტი ომიკრონია, რომელსაც ნაკლებად მძიმე მიმდინარეობა ახასიათებს. ამის მიუხედავად მედიკოსები საზოგადოებას მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებენ. Ამბობენ, რომ მძიმე შედეგები შესაძლოა ომიკრონმაც გამოიწვიოს. საქართველოში უკვე არსებობს ომიკრონით გარდაცვალების შემთხვევები. Კულტურის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც თეატრულუკიანმა სამსახურიდან გაათავისუფლა, კულტურის მინისტრის წინააღმდეგ ერთიანდებიან. დღეს ისინი კულტურის პოლიტიკაზე და მინისტრის გადაწყვეტილებებზე მსჯელობისთვის შეიკრიბნენ. სამსახურებიდან გათავისუფლებულები ამბობენ, რომ თეატრულუკიანის საკადრო წმინდა ბოლშევიკური მეთოდებით მიმდინარეობს. ისინი წულუკიანს რეპრესიებში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ მინისტრი თავისუფალი აზრის და განსხვავებული პოლიტიკური პოზიციის წინააღმდეგ საბჭოთა მეთოდებით იბრძვის. ავტორიტარული მართვა კულტურის სფეროში შემოვიდა, დამკვიდრდა. ფაქტიურად გამოსავალი არ ჩანს, ისევ საზოგადოება უნდა ხმამაღლა ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რომელიც დაგროვილია. ეს ყველაზე არაკულტურული მართვა კულტურისა. ფაქტიურად რო ვინმეს ეთქვა ესეთი რამ, ყველანი შევიცხადებდით და ვეტყოდით, რომ ეს არის რაღაცა ფილმის ცუდი სცენარი. ალტონ თეა არაპირებს რომ გადახედოს პოზიციებს და შეიძლება არც იცის სხვანაირი მართვის სტილი მან, იმიტომ რომ პირდაპირ ყველაფერი ციხეს და კანონ საწინააღმდეგო ქმედებების აღკვეთის პოზიციით მიმდინარეობს. ეგეთწოდებული ნაჯახის ქნევა უნდა დასრულდეს. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ სწორედ კულტურა იქმნება თავისუფალ სივრცეში და თავისუფალ გარემოში და რა თქმა უნდა მაღალი კონკურენციის პირობებში, მაგრამ როდესაც აი პოლიტიკური ასე ვთქვათ ნიშნით ადამიანებს სხვადასხვა მიმართულებით არე კონტაქტები, საერთოდ აიგნორე, ბლოკავ და ასე ვთქვათ მათთან ართანამშრომლო, ბუნებრივია იქ ახალი და საინტერესო არაფერი არ იქნება. დღევანდელი კონფერენციის ძირითადი საკითხები კულტურის სფეროს დეპოლიტიზაცია, საკადრო წმენდის შეჩერება და კულტურული მემკვიდრეობის დაცვა იყო. მათ შორის გელათის საკითხი დისკუსია რამდენიმე საათს გაგრძელდა, თუმცა შეკრებილები ამბობენ, რომ ჯერჯერობით არ აქვთ ჩამოყალიბებული პოზიცია, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას სფეროს გადასარჩენად. ის რაც კულტურა მოიცავს არის ყველაზე უმართავი საზოგადოება. მათი დამორჩილება ძალიან ძნელია. ეს ყველა ტოტალიტარული სახელმწიფოს მესვეურებმა იცოდნენ და ამიტომ თავისუფალი კაცი, თავისუფლად მოაზროვნე კაცი მაგისთვის ყველაზე სახიფათოა. რაც არ უნდა მოხდეს, შიმშილით რომ მოუკვდე, მაინც სიმართლეს ვიტყვი ყოველთვის. და დარჩები თავისუფალი. აღარასოდეს აღარ უნდა აღურძინდეს რაღაც საბჭოური მიდგომა, როდესაც ხელოვნების წარმომადგენლებს ყოფენ მომხრეებად და მოწინააღმდეგეებად. იმიტომ რომ ეს გვაბრუნებს იქ, საიდანაც მთელი 30 წლის განმავლობაში გამოდის ქართული საზოგადოება, მათ შორის სახელოვნებო საზოგადოება. ეს არ უნდა დარჩეს რაღაც ერთჯერად შემთხვევად, ეს დაუყრილობა პირიქით მას უნდა მიეცეს ისეთი ხასიათი, რომ ხელისუფლება გრძნობდეს, რომ ამ ქვეყანაში არიან ადამიანები, არიან კულტურის სფეროს წარმომადგენლები, მეცნიერები, რომლებიც მუდმივად ადევნებენ თვალს, რა ხდება აქ, მუდმივად
გძნობენ მაჯის თემას ჩვენი ქვეყნის. Პრობლემები კულტურის სფეროში და ეროვნულ მუზეუმში მას შემდეგ დაიწყო, რაც თია წულუკიანი კულტურის მინისტრად დაინიშნა. სამინისტროდან უკვე თვეებია, რაც თანამშრომლებს ათავისუფლებენ, რასაც რეორგანიზაციით ხსნიან. გათავისუფლებები შეეხო როგორც შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმს, ასევე კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს. Თავის მხრივ წულუკიანი ეროვნული მუზეუმის თანამშრომლებს მის ეგრეთ წოდებულ გამოშიგნასა და არაპროფესიონალიზმში ადანაშაულებს. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის სააგენტოს თანამშრომლებს კი გელათის რეაბილიტაციასთან დაკავშირებულ პრობლემებში სდებს ბრალს.